Telecompania Imedi. The Prime Show Studio, Cernobit. Მოგესალმებით, სამედიცინო გადაცემა იმუნიტეტი შაბათს 16 საათზე კვლავ ტელეკომპანია იმედის ეთერშია. ჩვენ კი როგორც ყოველთვის მისი წამყვანები ნინო ნადირაძე და გიორგი ჩიჩუა გახლავართ. საახალწლო დღეები გრძელდება. დღეს ღამე ძველით ახალ წელს ხვდებით. ყველას კიდევ ერთხელ გილოცავთ. რადგანაც საახალწლო სუფრა კვლავ აქტუალურია, იმუნიტეტში ჩვენ სწორედ კვებაზე ვისაუბრებთ. Ახალი წლის დღეებში მირთმეული მაღალკალორიული, ცხიმიანი, ტკბილი, ცხარე საკვები და ალკოჰოლი ნეგატიურ გავლენას ახდენს ჯანმრთელობაზე. ჩვენი ტრადიციული სადღესასწაულო საკვები განსაკუთრებულ პრობლემებს უქმნის იმ ადამიანებს, რომლებსაც კუჭ-ნაწლავისა და სხვა სახის ქრონიკული დაავადებები აწუხებს. Amitom დღეს იმუნიტეტში ვისაუბრებთ როგორ აისახება ჩვენს ორგანიზმზე საახალწლო მრავალფეროვანი კერძების დაგემოვნება და როგორ ვიკვებოთ ისე რომ მივირთვათ გემრიელი კერძები და ზიანი არ მივაყენოთ ორგანიზმს. Ასევე მიიღებთ რჩევებს ენდოკრინოლოგისგან როგორ შევადგინოთ კვების რაციონი სადღესასწაულო დღეების შემდეგ. Და სწორედ ამიტომ დღეს ჩვენი სასაუბრო თემებია საჭმის მომნელებელი სისტემის დაავადებების გართულებები. ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტების საახალწლო რაციონი. კვების რეჟიმი სადღესასწაულო დღეების შემდეგ. მეტაბოლური დარღვევების ქირურგიული მკურნალობა. ამ თემებზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ქალბატონი ნანა ლორთქიფანიძე, მსახიობი და ტელეწამყვანი. Maca Bendiașvili, clinica Aversis gastroenterologi. Irina Lomtadze, clinica Aversis endocrinologi. Da Ahaber Hachapuridze, clinica Aversis metaboluri da bariatriuli chirurgi. Da Ratnaunda Gadacemis partnioria Paidopebrili, Magali Harishis medicamenti espanetida. Paidopebrils ahasiateps სიცხის დამწევი, ტკივილგამაყუჩებელი და ანთების საწინააღმდეგო მოქმედება. პაიდოფებრილი ბრენდი, რომელსაც შობლები ენდობენ. ჩემი მხრიდან კი დავუმატებ, რომ ვისაც სახში პატარა ყავთ, პაიდოფებრილის ერთი ბოთლი ყოველთვის უნდა გედოთ სახში. Და ჩვენი პარტნიორია რესტორანი კრუიზი, რომელიც განახდა ერთდროულად რესტორანს 600-მდე სტუმრის მიღება შეუძლია. Გარდა იმისა, რომ რესტორანი კრუიზი სტუმრებს უნგემრიელესი ქართულ ევროპული კერძებით უმასპინძლდება, ასევე ყოველ დღე გასართობ შოუ პროგრამას სთავაზობს. გემოვნებიან მუსიკას ცოცხალი შესრულებით, ქართული ცეკვების პროგრამას ანსამ ერისიონის მოცეკვავეების შესრულებით. Კრუიზი, როდესაც გაიხსნა, იმდენად უცხო და ორიგინალური არქიტექტურა ჰქონდა, რომ ყველას ხვდებოდა ის თვალებში და ძალიან მიხარია, რომ ასეთი განახლებული ყველა მიმართულების შეეხება ეს სამზარეულოს მომსახურებას, ნომრებს, მუსიკალურ გაფორმებას ძალიან საინტერესო თავგადასავალი ელის მას, ვინც რესტორან კრუიზში კიდეც მოილხენს, კიდეც დაისვენებს, თავისუფალ დროს გაატარებს, ნუიყურები იქით, მეც იქით ვიყურები, ცხვირიც იქით მიმდის და როდის დამთავრდება ეს გადაცემა, რომ მივიჯდე ამ სუფრას და ყველაფერი დავაგემოვნო. აბსოლუტურად, თანაც მე ისეთი თვალი მაქვს, როგორც კარგ მეოჯახეს, მაშინ ვცნობ ხოლმე კარგი ხაჭაპური რომელია, გასინჯვაც კი არ მინდა ხოლმე, კარგად შემწვარი ხორცი, ფხალეული და ყველაფერს ეტყობა, გოჩს არ ვახსნებ, რომ კარგად შემწვარი გოჩი ჩემი ტკივილია და ეს იმაგიდაზე დევს. მოკლედ, ჯობს ჩვენ სტუმრებზე გადავიდეთ და ყურადღება გადმოვიტანოთ აქეთ. და ქალბატონი ნანა ლორთქიფანიძე ჩვენი პირველი სტუმარი. ქალბატონ ნანა სტუდიაში. მოგესალმებით. გილოცავთ ახალ წელს. ჯანმრთელობა, სიხარული, ბედნიერება თქვენს ძალიან თბილ ტკბილ ოჯახთან ერთად, რომლის ბურჯი და წინამძღოლი ხართ თქვენ და როგორც გავიგე, მთავარი, ესე ვთქვათ, კვების სპეციალისტი. კვების ტექნოლოგი. ისე რომელი კერძი გამოგდით თქვენ ყველაზე კარგად, რომელიც ამშვენებს საახალწლო სუფრას? Ну, რა ვიცი, მე გონი რომ ძალიან გემრიელი საცივი გამომდის.
გოზინახსაც არ აუშავს, რა ვიცი, ნორმალური, კარგი, ხა ვაქო ჩემი თავი როგორც დიახ. მე როგორც ვიცი. ჩვენ შეგაქებთ, იმიტომ რომ თქვენს კულინარულ შედევრებს ლეგენდები დადის და თქვენი საახალწლო სამზადის. მიყვეთ ესე პუნქტობრივად. Tan, იცი რა, მე ვცდილობ მაინც რომ გავაკეთო ის, რაც უყვართ ჩემს შვილს და შვილიშვილებს და რასაც მიირთმევენ და ამიტომ ვაკეთებ საცივს, გოზინახს, რამე ერთ სალათს აუცილებლად, ნამცხვარს, რომელიც უყვართ იდეალი. როდესაც ამ პროცესში ხარ, რა თქმა უნდა, აგემოვნებთ ყველა კერძს და როგორც იტყვიან ხოლმე დიასახლისები, არ მინდა ყველაფერი გაშინჯვის პროცესში, ყველაფერი დავაგემოვნე და არ მინდა არც ერთ კერძს აღარ მივირთმევ. იცი რა, ახალი წლის დღეებში თითქმის არ ვიკავებ თავს. ხო, დამავიწყდა კიდე ხაჭაპურს ვაკეთებ აუცილებლად. ახალ წელს ესეც რაღაცა ტრადიცია ჩემს ოჯახში და მე ეხ ხშირად გამიგია დიასახლისებისგან, რომ მე თვითონ რომ ვაკეთებ, მე ვეღარ ვჭამ იმას, რომ მე ძალიან მომწონს ჩემი გაკეთებული კერძები და მშვენივრად გეახლებით ხოლმე. მაგრამ აი იყო პერიოდები, იყო წლები, როდესაც არ ვიკავებდი თავს ამ ყველაფრისგან. საცივსაც შევჭამდი ღომთან ერთად აუცილებლად, გოზინახსაც მერე გავივლი რაღაცა ჩურჩხელას მოვტეხავ ხან შოკოლადს ისე და მერე უკვე მივხვდი რომ ეს ძალიან ძიმე გავლენას ახდენს ჩემს ორგანიზმზე, კუჭნაწლავზეც, წონაზეც სხვათა შორის და ამიტომ რაღაცა აი ბოლო წლებია ცოტა ვისწავლე თავის შეკავება, რომ როგორ აბალანსებ ამ ყველაფერს. ამ დღეებში არ ვიცავ ასე მკაცრად ამ რეჟიმს და ტრადიციულად პირველ რიცხვში უკვე ჩვენ დედასთან ვიკრიბებით ხოლმე და ნუ დედა და ძველით ახალ წელს რა ხდება? ძველით ახალ წელსაც იგივე ამბავი ხდება. კი, კი. ესე იგი დღეს თქვენ აქედა რომ წახვალთ ჩვეულებრივად სუფრა გაიშლება სახლში. იცი რა, მე მგონი აქ დავრჩები დღეს. ისეთი კარგი სუფრა გაშლილი. ასე მოიყვანეთ თქვენი ლამაზი შთამომავლობა, ოჯახის წევრები და კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. და შემდეგი სტუმრები შემოვიყვანოთ, თანკვება და თანმედიცინა. ქალბატონი მაკა ბენდიაშვილი და ქალბატონი ირინა ლომთაძე. ხო? გაგზავნით. მოგესალმებით პირველად ხარ ჩვენთან გადაცემაში და ასეთი შეკითხვა. ქალბატონმა ნანა მოყვა, გოჭი, საცივი, ხაჭაპური, გოზინაყი, მთელი ამბავი. თქვენ თავად თუ იკავებთ ხოლმე თავს ახალ წლის ღამეს, აი 12 საათზე ჭიქა გაჭახუნდება და არა, მოდი დილით შევჭამ გოჭს და საცივს დილით შევჭამ, ეხლა ცოტა ნუ დღისით, ეხლა ღამეა 12-ის მერე არ შევჭამ. არა, პირადად არ ვიკავებ თავს. შემიძლია ხმამაღლა განვაცხადო, რომ ვარ ერთადერთი, რომელიც 6 საათის მერე არ ჭამს ახალ წელსაც კი. და ველოდები მეორე დღის 12 საათს, რომ გამოვაყო მაცი ვარ და შევჭამო საჭმელი. ფაქტობრივად ციცელ წილში ვარ შესაბამი. და ახალი წლის დღეებში რამდენად არის ხოლმე პაციენტების მატება აი ამ გადაჭარბებული გასტრონომიული შემოტევების ნიადაგზე თქვენთან? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. სრულიად საქართველოს ულოცავ ახალ 2024 წელს და დამდეგ ძველით ახალ წელს. ვუსურებ ჯანმრთელობას, მშვიდობას, ბედნიერებას. დაგეთანხმებით, ახალი წლის დღეებში ნამდვილად გაზრდილია პაციენტების მომართვიანობა გასტროენტეროლოგიაში და ჩივილებიც მრავალფეროვანია, გამოწვეული იქიდან, რომ კუჭნაწლავის ტრაქტის დაავადებების გამწვავება ხდება მრავალფეროვანი ცხიმიანი საკვების, ნიგვზიანი საკვების, გადაჭარბებული ალკოჰოლის მიღების გამო. ძირითადად პაციენტები აღნიშნავენ ისეთ ჩივილებს, როგორიც გახლავთ მუცლის ტკივილი, გულისრევა, გულძმარვა, ბოყინი, ნაწლავის მოქმედების ცვლილებები, როგორიც არის ყაფზობა, შეკრულობა, დიარეა, ფაღარათის განვითარება. და კიდევ ასეთი კითხვა, საქართველოში ძალიან პრობლემურია ზუსტად ეს კუჭნაწლავის ტრაქტი, იმიტომ რომ ჩვენ ვაღიაროთ, რომ გვიყვარს კარგი ყვება, მრავალფეროვანი საკვების მიღება, თანაც ეს უკვე ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ერთი არ ზოგს უყვარს გვიან ჭამა, მეორე არის, რომ ცხოვრების რეჟიმი ისეთი ძიმეა, იქ სამსახურიდან სანამ იხვას, გამოდის რომ მაინც გვიან უწევთ საკვების მიღება. რა სიხშირით არის ქართულ პოპულაციაში, ან საქართველოში
მცხოვრე პოპულაციაში კუჭნაძლავის ტრაქტის დაავადებები. იჭვმება, რომ ჩვენი კვების რაციონიდან, კვების რეჟიმიდან, ჩვენი ცხოვრების სტილიდან, რეჟიმიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა, სტრეს ფაქტორებიდან გამომდინარე იყოს ისეთი საზოგადოებაში მოიძებნებოდეს ისეთი ადამიანი, რომელსაც კუჭნაძლავის ტრაქტის რომელიმე ნაწილში რაიმე პრობლემა არ აღენიშნებოდეს. Машин калбатон мака. Модит ძირითადი რაღაც გზავნილი. მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. Რა უნდა გააკეთოთ? როგორ უნდა მოიქცნენ? აი იმ ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ასეთი გასტრონომიული შემოტევა ხდება ჩვენს გასტროენტეროლოგიურ ტრაქტზე. საქმე იმაში გახლავთ, რომ ზოგადად კვების რაციონი უნდა იყოს ბალანსირებული ცხიმების, ნახშირწყლების, ცილების შემადგენლობით. Თუმცა პაციენტებს, რომელთაც აღენიშნებათ ქრონიკული ნაღვლის ბუშტის, ასევე პანკრეასის ანთებითი დაავადებები, ამ პაციენტებში რა თქმა უნდა ჭარბი რაოდენობით მაღალკალორიული ცხოველური ცხიმის მიღება იქნება მაპროდუცირებელი ფაქტორი ამ ქრონიკული დაავადებების გამწვავების. Რაც შეეხება ფერონებას, რა თქმა უნდა, ჯობია რომ იყოს მხოლოდ ერთი სახის საკვები მიღებული, ვიდრე თქვათ საცივთან ერთად მაგალითად ასევე დავამატოთ ნიგვზიანი ბადრიჯანი, თუნდაც გოზინაყი, ჯობია რომ მერეტოლმა, ხორის ხორცი, წვადი და ასე შემდეგ. ცილები, ცხიმები, ნახშირწყლებია ხაჭაპური, ხო? Საცივი, ცილები, ცხიმები და ნახშირწყლებია. Მარტო ხაჭაპური რო შეჭამო, ისე არ დაგამძიმებს, ხო? Ასევე მარტო საცივის დიდ რაოდენობით არა რო შეჭამო, ზომიერად ისე თქვა არ გამოიწვევს ასეთ ძიმე რეაქციას. Მაგრამ თუ ხაჭაპურის შეჭამ და საცივიც ასევე შევაერთეთ სხვადასხვა ცილები, ცხიმები და ნახშირწყლები ხაჭაპურის და საცივის, ამ შემთხვევაში იქნება პრობლემები. იმიტომ რომ იზრდება რაოდენობა. რაოდენობა იზრდება და რა თქმა უნდა მონელების პროცესი ამ დროს უკვე გართულებულია, გაძნელებულია და ვლინდება შესაბამისი ორგანოების გადატვირთვის შესაბამისი სიმპტომები. ცხიმიანი საკვების მიღების შემთხვევაში, იგივე ქრონიკული კოლიცისტიტის არსებობის შემთხვევაში პაციენტებს უმწვავდებათ ანთებითი პროცესი ვითარდება შემდგომ ნაღვლის ბუშტში, ვლინდება სხვადასხვა სახის ჩივილები, რომელიც ძირითადად ნაღვლის ბუშტის ანთებითი დაავადების დროს ლოკალიზებულია ტკივილი მარჯვენა ფეთქვეშა არეში, გადაცემითი ტკივილი ახასიათებს შემდგომ ეპიგასტრიუმის არეში, ბეჭებში, მხრებში და ასე შემდეგ. Რომ ვაჩვენოთ, რას ნიშნავს ეპიგასტრიუმის გახლავთ იგივე. Ჩვენ მაყურებელს კუჭის არეში, როგორც პაციენტები მოიხსენიებენ ხოლმე, დიახ, ძირითადად თქვენ შეკითხვაზე პასუხი ასეთია, რომ რაოდენობრივად არ უნდა გადავტვირთოთ კუჭნაწლავის ტრაქტი. Შეგიძლიათ მიირთოთ ყველანაირი საკვები, თუ არ არის ხარ ამე განსაკუთრებული რომელიმე ორგანოს მძიმე დაზიანება და მიიღონ მცირე რაოდენობით ხშირად საკვები დღის განმავლობაში 4-ჯერ, 5-ჯერ მაგალითად ასეთი ჯერადობით. ქალბატონ მაკა, მოდი თანმიმდევრულად მიუყვეთ. პირიზღრუ, საყლაპავი მილი, კუჭი, ნაწლავი და ასე შემდეგ. მოდით საყლაპავით დავიწყოთ, ეზოფაგიტი. დია. ხო? საყლაპავი მილის ანთება, გასტრიტი იგივე. კუჭის ლოწოვანის ანთება. რა ჩივილებს აქვს ადგილი? საყლაპავის ანთებითი პროცესის, ეზოფაგიტის დროს ტკივილი ლოკალიზებული არის ეპიგასტრიუმში, კუჭის არეში. გასტრიტის დროს ასევე ტკივილი ხვდება ეპიგასტრიუმის კუჭის არეში. ახლავს გულისრევა, გულძმარვა. ტკივილი ხშირად ლოკალიზებული არის გასტრიტის დროს. გუმკერდის არეში ხდება გადაცემითი ტკივილი, ირადიაცია. მორბია ხოლმე კარდიოლოგებთან და გონიათ გული აწუხე. დიახ, ხშირად ტკივილი ეპიგასტრიუმში არის ძნელად დიფერენცირებადი, ისეთი თუმცა პირიქითაც ხდება, როდესაც მწვავე ინფარქტი მიმდინარეობს, არაღაც სტენოკარდიის ესეთი ფორმაა, რომ ეპიგასტრიუმის არეშია ტკივილი და ამ დროს გულია დაინტერესებული და პირიქით გულის არეშია ტკივილი და ამ დროს საყლაპავია დაინტერესებული. Გასტროეზოფაგური რეფლექსური დაავადება და ხშირად კარდიოლოგები ამისამართებენ პაციენტს გასტროენტეროლოგთან. ამიტომ ძნელად დიფერენცირებადია, მხოლოდ ანამნეზის გამოკითხვით, შეკრებით ძნელია დიაგნოზის, სწორი დიაგნოზის დასმა. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გვეხმარება გამოკვლევები იმისთვის, რომ სწორი დიაგნოზი დაისვას. ჩვენს აყურებას ყოველთვის ვურჩევთ ხოლმე, რომ ტკივილი ეს ორგანიზმი გადლებს სიგნალს, რომ ორგანიზმს ჭირდება შველა.
და მერწმუნეთ ცალკეული სიმპტომი, სიმპტომების ერთობლიობარი დაავადება. Ცალკეული სიმპტომი შეიძლება ძალიან ბევრი სხვადასხვა დაავადების გამოვლინება იყოს. Სწორედ ამიტომ არასოდეს არ მიეცეთ თვით დიაგნოსტიკას და თვით კურნალობას. Დაქვე დავამატებ თუ შეიძლება ერთ საკითხს. Ხშირად არის ხოლმე გასტრიტის დროს, გამწვავების დროს ტკივილი ეპიგასტრიუმში, კუჭის არეში და პაციენტები თვითნებურად იღებენ ხოლმე ანთებისაწინააღმდეგო ტკივილ გამაყუჩებელ საშუალებას. Lebeți romlebiți gastritis dros pirichit uar opit gaulena sahtensă cuci slorțovanță de amit antebit procesis prometat că am ți-o abăbăs iți-o abăna să-l tăcut. Amit o cuci stăm ți-a vis mihăbă ce să-ți lebeleru în moment ce car coli droiz ca în mă lăbă și tkevili moxnas magram i ghiu e kitan gaun din arăru ce n-ar vițit pacient mă arițis diagnozi rizganari ca am ți-o abăs tkevili a să-l tăcut hangzilivi droiz ca în mă lăbă și Ra gavlenas ahtens endokrinul sistemaze arastori kueba. Da ra davadebebis provocireba sheizleba moakhtinos am arastorma rejima. Randomnet aris dasashvebi ro tundats akhali tslis dgheebshi ramodenime dghe eseti gastronomiuli dartma shoki mivakhvebt revolutsia gastronomii mara chven vitsqnarebt khome tavs imit ro nu es akhali tselia ekha da randomnime dghia da satsiv sul khom ar arazdros arvchamt kho akhali tslis garda namdvila prinsipshe kho ara da diritada takhal da amit vitsqnarebt tavs magram ai tkven minda irina kitkhot ekhla matsukhebs shakiki შეიძლება რომ აი ასეთ პერიოდში, როდესაც ესე ცოტა აღრება ხდება კვების ესეთი, გამწვავდეს შაკიკი? Უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, გილოცავთ ახალ წელს, დამდეგ ძველით ახალ წელს, გისურვებთ ჯანმრთელობას თქვენ და თქვენ მაყურებელს უპირველეს ყოვლისა წარმატებულ და ბედნიერ წელს. Მართლაც შეიძლება ზოგიერთმა პროდუქტმა გამოიწვიოს შაკიკის პროვოცირება, ზოგიერთმა საკვებმა, შოკოლადმა, ციტრუსმა, დიდ რაოდენობით ყავის მიღებამ შეიძლება მართლაც დააპროვოცირდეს შაკიკის, ასე ვთქვათ, განვითარება, გამწვავება. Იდიოპათიურია შაკიკის ტკივილი, თვითონ დაავადება. Იდიოპათიური რას ნიშნავს? Უდესაც კაცი შუმარიცი საერთოდ არ იცის მიზეზი, ზუსტი მიზეზი უცნობია. Რაღაცის წარმოშობის მიზეზს რო ვერ გებულობ მედიცინაში, ამას ამ ნოზოლოგიას ყოველთვის წინ უძღვის იდიოპათიური. Anu კაცმა არ იცის, აი ეს არის. Რაც შეეხება თქვენს შეკითხვას ახალი წლის დღეებში გადაჭარბებული საკვების მიღებასთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, ენდოკრინოლოგები ყოველთვის გირჩევთ, გვირჩევენ, რომ ყოველდღიური კვება იყოს ზომიერი, დაბალანსებული, ცირე ულუფებით, მინიმუმ 3-4 ჯერადი დღეში. Თუმცა ჩვენს ყოველდღიურობაში, რა თქმა უნდა, ყოველთვის არ გამოდის ესეთი დაბალანსებული ზომიერი კალორიების მიღება. Ახალი წლის დღეებში მართლა ძალიან ძნელია გავუძლოთ ცდუნებას და ძნელია, ვთქვათ, პაციენტს აუკრძალო მიიღოს ის გემრიელობა, რაც წარმოდგენილია ახალი წლის სუფრაზე. Პრინციპში ჯანმრთელ ორგანიზმს აქვს იმის რესურსი, რომ გადაჭარბებული კვების პირობებში ვთქვათ შეინარჩუნოს მეტაბოლური ჰომეოსტაზი. Რამდენიმე დღე, რაც მინდოდა ის მოვისმინე. Ანუ ვთქვათ, რამდენიმე დღე ეს თუ ხანგრძლივად მრავალი დღე არ გაგრძელდება და მრავალი კვირა, არ დაირღვევა მეტაბოლური პარამეტრები, არ აიწევს შაქარი ან სხვა მეტაბოლური პარამეტრები არ დაირღვევა, თუ ორგანიზმი ჯანმრთელია და ყველას ვერ ავუკრძალავთ ახალი წლის უფრაზე, ვთქვათ, გარკვეული გემბრიელობების მიღებას, ასე ვთქვათ. Თუმცა ეს არ ეხება გარკვეული მეტაბოლური დარღვევების მქონე პაციენტებს. Მაგალითად, თუ პაციენტს აღინიშნება ჰიპერინსულინემია, ინსულინ რეზისტენტობა, საკვების ჭარბი მოხმარების პირობებში, განსაკუთრებით ნახშირწყლების ჭარბი მოხმარების პირობებში შეიძლება ეს მდგომარეობა გადავიდეს პრედიაბეტში. Პაციენტებს, რომლებსაც აღენიშნება პრედიაბეტი, საკვების ჭარბი მოხმარების პირობებში, ანუ ეს ერთჯერადი კვების გამო შეიძლება განვითარდეს ესეთი რაღაცა, რომ შეიძლება ერთჯერ, თუმცა ჩვენთან ინსულინემია გადავიდეს პრედიაბეტში. Ერთჯერადი, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ჩვენთან ახალი წელი მრავალი დღე გრძელდება და რამოდენიმე დღეს, ანუ რამდენ დღე გადაბმული კვებისა ხდება უკვე რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია. იგივე პრედიაბეტი ჭარბი კვების შემდეგ შეიძლება გადავიდეს, რამდენიმე დღიანი კვების შემდეგ შეიძლება გადავიყვანოთ დიაბეტში.
ეს არის ინდივიდუალური ყველა პაციენტთან, ხო? კარგი, როგორც ენდოკრინოლოგი, აი ორივეს ხეთხათ აქ. რანაირად შეიძლება ადამიანმა ეს ყველაფერი გამოასწოროს, შემძლოს, აი იშიმშილო შემდეგი დღეები, რაღაცა სითხეები მიიღოს ბევრი, ანუ რა რჩევები, რაღაცა ხრიკები, რომ როგორ გადაურჩეთ? გადაურჩეთ აი ამ გასტრონომიულ დანაშაულს. უპირატესობა ყველა დიეტასთან შედარებით აქვს ჰიპოკალორიულ დაბალანსებულ სწორკვებას, რომელიც ნუ ყოველთვის არ გამოდის, ძნელია. ალტერნატივა ახსენა ბატონმა გიორგიმ და აბსოლუტურად გეთანხმებით, მისაღებია ეგრეთ წოდებული განტვირთვის დღეების მოწყობა. ანუ რას ქვია განტვირთვის დღეები? შეიძლება განტვირთვის დღე განვიხილოთ ინტერვალური შიმშილის ერთ-ერთ მოდელად, ერთ-ერთ სახეობად. ეს ინტერვალური შიმშილი ბოლო დროს სულ უფრო და უფრო მეტ აქტუალობას იძენს, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ტარდება ბევრი კვლევები და პრინციპში ბოლო დროს ჩატარებული კვლევები არაჩვენებს განსაკუთრებულ საფრთხეს ჯანმრთელობისთვის ეს ინტერვალური შიმშილი. რამდენიმე საათიანი შიმშილი ინტერვალური კვების მრავალი წლის მანძილზე. ვიღებ საკვებს ხოლო 12-ზე და 6 საათამდე ბოლო ლუკმას ვიდებ 6 საათზე. შეიძლება ინტერვალური შიმშილის ეფექტურობის ფაქტი სახეზეა. ეს არის ბევრი წელი ასე. სამაგერად მაქვს კარგი ძილი, ხამე არ ფოთავ, წყლის დასალებად არ უდგები შუაღამეზე და დილას ესე ფხიზლად ვიღვიძებ კარგად და თან ტონუსში ხარ. ერთ-ერთი სახეობა ინტერვალური შიმშილის ალტერნატიული დღეები, alternate day fasting, ანუ კვირაში მაგალითად 2 დღე შიმშილი. ჩვენ სრულ შიმშილს, რომელსაც ცოტა სიფრთხილით ვუწევთ ექიმები რეკომენდაციას და არის ნაწილობრივი შიმშილი, რომელსაც უფრო მარტივად ვუწევთ რეკომენდაციას. ნაწილობრივი შიმშილი გულისხმობს მინიმალური კალორიების მიღებას მთელი დღის მანძილზე. რამდენია ის კალორია მინიმალური, რომელიც დღის მანძილზე უნდა 500 კალორიამდე. მაშინ როდესაც იმ ადამიანებს, ვისაც აქვს მეტაბოლური დარღვევები, იგივე დიაბეტი ტიპი 2, ჩვენ ვთავაზობთ ყოველ 2 საათში ერთხელ, 3 საათში ერთხელ. აი ამ შემთხვევაში როგორ ხდება ამ კვების დაბალანსება? იმ ადამიანებს, ვისაც ქრონიკული დაავადება, დიაბეტი ტიპი 2, მეტაბოლური სინდრომი, ვეუბნებით უნდა იყვებოთ დღეში 5-ჯერ, 6-ჯერ. აი აქ როგორ არის? მაგრამ ცირე ულუფებით. აი აქ რას ურჩევთ? მთელი დღე ვერ შევზღუდავთ საკვებს, იმიტომ რომ პაციენტი, რომელიც ანტიჰიპერგლიკემიურ, ანუ შაქრის დამწევ თერაპიაზეა, იქ შეიძლება შაქარმა, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ცვლილებები განიცადოს, შიმშილის პერიოდში შეიძლება ძალიან დაიწიოს, შემდეგ მეორე დღეს კვების ფანჯრის პერიოდში პირიქით ძალიან აიწიოს. აქ შეზღუდვები გვაქვს დიაბეტიან პაციენტებში. ქალბატონ ნანა, ცოტა შეგაშინეთ ამ თემებით. ცოტა არა, ძალიან. ვაი. ბოდირს გიხდით, ბოდირს გიხდით და ბოდირს გიხდით და დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მოგზანებისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს, ძველით ახალ წელს, დიდი მადლობა და მოდით ისე ვერ გაგიშვებთ, ვერ გაგიშვებთ სტუდიიდან, რომ მე და თქვენ თითო ჭიქა ღვინო რომ არ მივირთოთ. წამოგზანდით. აი ეს რა, დიდი მადლობა. აი თვალის ექიმი როა როგორ ეტყობა. აღარ ადარდებს არც გასტროენტეროლოგიური, არც ენდოკრინული რისკები. ქალბატონ ნანა, ამეღამ ძველით ახალი წელი დგება, ისე ვერ გაგიშვებთ, რომ არ დავლოცოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მაყურებელი, ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი წინაპრები და ჩვენს გვისურვებთ წარმატება, ჩვენს გისურვებთ ჯანმრთელობას. ეს ლამაზი ბედნიერი იყავით. სიამოვნებით, გილოცავთ ახალ წელს. მრავალს დაესწარით. ვულოცავ მთელ ჩვენს ქვეყანას ახალ წელს, ბედნიერი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნისთვის და გქონოდეს მშვიდობა, ჯანმრთელობა და რა ვიცი, დავეკითხოთ ასე ექიმებს ხანდახან რაღაცა, რომ გაუფრთხილდეთ თავს და ვიზრუნოთ საკუთარ ჯანმრთელობაზე ყველამ. აბა, კარგი მომენტებს გისურვებთ. ახლა კი ჩვენს გადაცემაში რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ მივალთ ქართულ სუფრასთან და ექიმების რჩევებს მოვისმენთ, თუ რისი დაგემოვნება შეიძლება ერთდროულად და ცალ-ცალკე. და რას აგვიგზავნენ? რას არა? ხო და სანამ რეკლამის დროა, მე გადავალ სუფრასთან და მივიწრო ყველაფერს. ჩემი არ ვიცი. იმუნიტეტი რეკლამის შემდეგ დაბრუნდა და ჩვენ განვაგრძობთ საუბარს
საახალწლო დღეებში კვების problemepse. Da, ჩვენი პარტნიორია Aidofebrili, მაღალი ხარისხის მედიკამენტი ესპანეთიდან. Მას გააჩნია ანთების საწინააღმდეგო, სიცხის დამწევი და ტკივილგამაყუჩებელი ეფექტი. Ეს არის პრეპარატი, რომელსაც ენდობიან მშობლები. Და ბებიები და ბაბუები, რატო გამიწდება? Da, ჩვენს გადაცემას შემოერთა ავერსის კლინიკის მეტაბოლური და ბარიატრიული ქირურგი ბატონი კახა ხაჭაპურიძე. Ბატონო კახა, salut, ce განვაგრძობთ საუბარს კვებასთან დაკავშირებით. Ახეთ იქ სუპრაგვიციდება და თქვენის ნებართვით გადავალთ, მივიღეთ რჩევებს და შემდეგ დაგიბრუნდებით ისინი. Აბა, ნახოთ ქართული სუფრის მრავალ სახეობა. Რესტორანმა კრუიზმა შემოგთავაზა არაჩვეულებრივი სუფრა. Თქვენ ხედავთ საკვების მრავალ ფერონებას და ეს არის ქართული, ევროპული, ყველანაირი სახეობის კერძი. Თან იმასაც გეტყვით, რომ რესტორანმა კრუიზმა განაახლა თავისი ინტერიერი და სხვათა შორის შეუძლია დაახლოებით 600-მდე სტუმრის მიღება. Თანაც არაჩვეულებრივი გასართობი პროგრამით, სადაც ქართული, ევროპული ცეკვები, რასთავარია არაჩვეულებრივი ქართული ჰანგებით და რასთავარია რესტორანში ცეკვავენ ერისიონის მოცეკვავები. Ახლა კი დაუბრუნდეთ კვებას. Საახალწლო დღეებია. Რასთან მივირთვათ? ნახეთ, ნახეთ როგორ უყურებს. კი ამბობს, რომ 6 საათის მერე არაფერს არ. Შენ გონიშებ, ჩა. უკვე მოიპარა. Მე მგონი მოიპარა. ზეთისხილი ავიღე, ზეთისხილი მოიპარა. კალორაჟი ძალიან დაბალია. კი ბატონო. და ჩემს კუჭის ლორწოვანს ზეთისხილი ძალიან უხდება. კი ბატონო. დამინდასტურეთ. ესეა. მაშინ ვკითხოთ გასტროენტეროლოგს და ენდოკრინოლოგს, რასთან მივირთვათ? Ось მე როგორც რიგითი ქართველი დავждები, მიუждები სუფრა, თუმცა ასეთ მრავალფეროვნებაზე უარის თქმა ნამდვილად გამიჭირდება. Баба, გთხოვთ. Модით მოვიშველიოთ ისევ და ისევ ენდოკრინოლოგებისთვის საყვარელი და ჯადი. Კარგი, ჯადი თუ პური? Მე დავსვამ ბლიც კითხვებს. ჯადი თუ პური? Სიტყვა ბალანსი მინდო და მეთქვა, მაგრამ იყოს ბლიც კითხვები. Თანაბარი ანუ ზოგი ამბობს, რომ მე დიეტაზე ვარ და მჭადი ნაკლებ კალორიულია და მჭად ჭამ, პურს არ ჭამ. Რამდენად სწორია? Პრაქტიკულად ერთი და იგივე წონის მჭადი და პური პრაქტიკულად ერთსა და იმავე კალორიებს აქვს. ამიტომ ეს არის მითი, რომ უთო მითი, ბატონო. შევჭამ ნაკლებია. Კარგი. გოჭის ხორცი თუ მწვადი, რომელი უფრო კალორიულია? სხვათა შორის შამფურზე შემწვარ წვაც აქვს უპირატესობა, რადგან იყვენთება ცხიმი და პრინციპში არ უშლით. ანუ მწვადი ნაკლებ კალორიულია ვიდრე გოჭი. კი ბატონო. გასაგებია. კარგი, შემწვარი კარტოფილი და მაიონეზი. თქვათ რა შემთხვევაში, აი თქვათ მაიონესთან ერთად თუ არ შევჭამთ, უფრო ნაკლებ კალორიას მიიღებს ორგანიზმი. გასაკვირველია, მაიონეზი პრინციპში ცხიმეულის გუბში შედის. თუმცა ეს მაიონეზის გარეშე მივიღოთ. Თან როგორც ვიცი, მექსიკური კარტოფილი ცხიმს არ საჭიროებს, ხო ეს ხო ცხვება. ამიტომ თუ გინდათ დაზოგოთ, სავარაუდოდ ცხიმის გარეშე მაიონეზის გარეშე უნდა მივიღოთ. რაც შეეხება სამაგიეროდ ციტაკასთან ერთად არის და შეიძლება გაგიღიზიანოს კუჭნაწლავი. Ანუ ლორწოვანი გარსი, კუჭის ლორწოვანი. ბატონო კახა, თქვენთან როდესაც მოდიან პაციენტები, ძირითადად კვებიან ხოლმე იმ კვების რაციონზე, რასაც ისინი იღებენ. ყველაზე მეტად რას მოიხმარენ პაციენტები, რომლებსაც მერე უწევთ ბარიატრიული და მეტაბოლური ქირურგის დახმარება? რა არის მათი საყვარელი საკვები? Როგორ არის ძით მანც აქ? მე ანუ მაგ ტიპის ადამიანები სამწუხაროდ ხარის, აი ვისაც უფრო მეტად პრობლემა აქვს ამ ჭარბი წონის უფრო უკვე ამოტყფური სიმსუქნის რა. იქ არ არის ხარისხის საუბარი. პირიქით მაგ ტიპის ადამიანები უფრო დაბალი ხარის საკვებს მიირთმევენ, სადაც უფრო არის ჩართული ცომეული, სადაც ესეთი არა ჯანსაღი კვება არის და ანუ არასწორ საკვებს ღებულობენ. ხდებით, შეიძლება ადამიანმა ძვირადღირებული საკვები მიიღოს, მაგრამ ეს
Tevzi, tu hizilala. Tevzi. Ratom, tevzi naklebat kaloriuli, vidre hizilala. Tevzi kalorie, bitat snakleb kalorie, shaitsaus, ari martla jamtelovis, elixir universaluri produktis, hotshoris kotashua zwis dieta, shromets kalela ze jamtel dieta di tuleba, tevzi smokmareba, ari sautilebeli, tot urashi minimum orger, samger, mai omega samtrimep shaitsaus, postporsiots. Ძალიან სასარგებლო პროდუქტია. Და თევზი, ზღვის თევზი შეიცავს უმჯობესი არა საკვირველია. ომეგა 3 და ეიკოზამინის მჟავას, ვიდრე ომეგა 3 ცხიმებს. Თუმცა მე ძალიან მიყვარს ჩვენი ქართული მდინარის თევზები, მაგალითად საოცარი გემო აქვს. Და მაიც ჩემი კითხვა. Რა რასთან არ შეიძლება? Მოდით მაგალითად ხვეზელი და საცივი ბაჟე. Შეიძლება ერთად რომ მივირთოთ. Zocadat cilovani საკვებიდან ჯობია აი ცხოველური საკვებიდან და ძალიან კალორიული საკვებიდან ჯობია ერთი შევარჩიოთ. Იყოს თქვათ ბაჟე. Ბაჟე. Კი ბაჟე. Პირობითად. Თევზი და ტყემალი. Რატომაც არა. Ბაჟე გამოყვანილი ხდება. Ai pchali, წესით ხომ იქ მცენარეული კომპონენტია, ნიგოზიც მოხარშული შიგნით არ არის. Კალორაჟის თვალსაზრისით, ენდოკრინოლოგიური კუთხით და გასტროენტეროლოგიური კუთხითაც მაინტერესებს, არის თუ არა ეს პროდუქტი უსაფრთხო როგორც წონის მატების თვალსაზრისით, ასევე ჩვენი კუტნაწლავის ტრაქტის ლორწოვანი გარსის გაღიზიანებადობის თვალსაზრისით. Რა თქმა უნდა, ფხალეულს ბოსნეულ კერძებს დიდ რეკომენდაციას უწევთ. Კალორიულობის თვალსაზრისით ფხალეული არ ითვლება ძალიან კალორიულ საკვებად, პირიქით დაბალ კალორიულია, განსაკუთრებით აი მწვანე ფოთლოვანი რაც არის, აი ფოთლოვანი, ნუ აქ არ არის ჭარხლის ბოლქვების და სტაფილოს ფხალეულზე ლაპარაკი, აი აქ წარმოდგენილი ხედავ ისპანახს, წითელი ჭარხლის ფოთლის ფხალს, კი ბატონო, პრასიც არის, ძალიან ჯანმრთელი საკვებია, იმიტომ რომ კალორია ბევრი არ აქვს. Კუჭნაწლავის პერისტალტიკას ხელს უწყობს და მე თანხმება ალბათ ქალბატონი გასტროენტეროლოგი, კალორიაც ნაკლებია და ზოგადად ჯანმრთელი კვების რაციონში 500-600 გრამი ყოველდღიურად უნდა შედიოდეს ბოსტნეული და ხილი, უმეტესად ბოსტნეული. Ასევე უწევთ ცოცხალ ბოსტნეულს აქ წარმოდგენილი კერძებიდან რეკომენდაციას. Და საქართველოს სიმბოლო ხაჭაპურზე მინდა კითხოთ. Იმერული თუ მეგრული, აჭარული თუ ფენობანი, რომელია ყველაზე მარგებელი, ანუ ყველაზე ნაკლებად დამაზიანებელი ორგანიზმისთვის? Ახლა ფრთხილად. Ის მეგრელია, მე იმერული. Ახლა ფრთხილად. Არ ვაწყენინოთ არც ერთი კუთხის ადამიანთან. ხაჭაპურის არის ის, რაზეც არ შეიძლება კრიტიკა. Რისი აგრძელვაც არ შეიძლება. Ფიქრობ, ხაჭაპურს დავანებოთ თავი. Ეხა დაუბრუნდეთ ჩვენ ადგილებს, უყუროთ სუფრა შორი და ანუ როგორც მივხვდი, მაინც ყველაფრის მირთმევა შეიძლება, ოღონდ ზომიერი მირთმევა და ბალანსი, ორი ჯადოსნური სიტყვა. Ბატონო კახამ, რატომ არ ხდება ბარიატრიული ჩარევა მანამდე, სანამ ორგანიზმი მესამე მეოთხე ხარისხის სიმსუქნეში გადავა, როდესაც კანიც გადაწელილია, ყველა იქ ორგანოების ფუნქციონირება უკვე ისეთი არ არის, როგორც უნდა იყოს და მოწოდებული არის მხოლოდ BMI-ის კონკრეტულ, ანუ მასის ინდექსის კონკრეტული ციფრის ზემოთ. Რატომ არ ხდება ამის პრევენციული გაკეთება? Როდესაც პაციენტი გახდება ძალიან დიდი, უკვე გულის გეომეტრია იცვლება, იქ კუჭნაწლავის ტრაქტის დაგვინებული შემთხვევა არის უკვე. Კი ბატონო, და შემდგომში როდესაც ეს პაციენტი ხდება, იქ კოსმეტიკური ეფექტიც უკვე ეს დაკიდებული გადაწელილი კანი. Და სანამ ეს მოხდება, მანამდე პრევენციულად თუ შეიცვალა ამ კუთხით მსოფლიო მეტაბოლური და ბარიატრიული ქირურგის აი ამის გაგონება მინდოდა. აბა მითხარი. Აი ახლა მე გეტყვით, შეიცვალა ნამდვილად 2020 წელს შეიცვალა. Ვიცით ხო, ანუ 18-დან 25-მდე არის ნორმა, სხეულის მასის ინდექსი 25-დან 30-მდე არის ჭარბი წონა.
ai o zdată, o zdată cu metam de iar, eu ca pirul harc sim socne, șem de care o zdată cu metam de ormut sam de meori harc sau că ormut de mutare, mesami an morbidul sim socne. Adrei corop, pacienți, romesați conta morbidul sim socne, ormut sim, tu n-ai gai că ești la operați gaketeva. Holo, pacienți, romesați conta, o zdată cu metam de biema, iano smis, heusman de exta conta tam hlebida o deba, am asa ce ești la operați gaketeva. Ești aric hlebida bolo od sta rahat, od cel zemet, mă gândesc, șarșan, șeițual, ești mai mult. Cam o dietă, șene, el o debi, rude să-ți gaci deba. Șarșan, șeițual, șeițual, ești mai mult. Da, ok, pacienți, romesați conta, o zdată cu metam de heusman index, harak, tam hlebida o deba, și uzde, ok, operații gaketeva. Holo, pacienți, romesați conta, o zdată, iano, ok, pirul harc, sim. Roța zdaieți cu da ucuia craime tam chlebi da avadeba, ucă și udlea operații zgageteba. Ai azis cu etnep și magalitat, ho, ciuentan tu ketebo da uzat hutmeci, cu uzat hormece și ezlot, mitoro i cu pro da bali si mahliak, ta i cu pro maleci, pe bate sunt metabolul probleme, dar mi-au resacit, ras tavare, tuiton midgome vișeic, vala, hohtevit, anu, nenela, bariatriuli chirurgie, ai upro da upro hșirat situa, gadadis metabolul chirurgie. Bariatriuli chirurgie, să vezi ce o scris gadar ce nis chirurgie. Ei, gadam ce nis chirurgie, da, ce nis ucă raguinda, ce nis ucă gadau divart upro. Tul combinații operație, și anul, ce nu, că am mulți ani, chiar să adăm în seti operație, ca o câte vreo, ta opata, ra, o tragă, o organ, sa coi, vino, sa ra, upro, în tipis metabolul operație, sa coi, vino, pancreatușul, tu de basculis, mă. Pilo pancreatușul, zalin, sa tai seti uheși operație, era un ectipis operație, vid gamartim, da, upro, pilo pancreatușul operație, magalitat, agar keteva, upro, sadic keteva, magis modificație, upro, gamartim, e bulic zic, au vedit. Romani, sa șole, vas izleva, reabilitație, scutri, da, gamartim. Reabilitație, bi, tipi, se etnai, reabilitație, reabilitație, operație, cu la reabilitația, titmi se etnai, acar și amgom menedjire baze. Și amgom menedjire baze. Da, ce e ba, statistica, zatko e naxent, ho, ai samuzdat, hutmetic, lidan, atascha samuzdat, hutmetic, ai ormuzat, smanze, samdjer, ari ga urma, ga samagda, arbiconara, sim suknem, soplioși, plebeit, la ce e ba, șakrian diabet, acam diari, statistici, da, soplios, at procent, sac, mi oretepis diabeti. Da, vara udiarisro, ormuzda șvițelistui, suke, soplios, suke, tormet procent secret. Ramdena, șirat, mogbar, taven, pacient, bi meore tipis, șakriani, diabetis, sam curnalot, chirurgii ulice esit. Ai, rogoreț, upro, naclebat, mogbar, taven, magram. Ai, tu arezi, snoba dobis tabai. Rogoreț, ai, hot, ai, tu ești operație, bariatri ulice, da, uite, tu ori te-ai trimis, ca asta, talbat, și și, o ișui, ai, ca guaharia, bato, Nicolas Guaharia, sta nertat, me va mac, eu rog, ma sta nertat, vi ca. Pirueli dridanve, videki gordit, mas cardiologiulat me vumzadevdi am pacientebs, cascadi, oit vumzadevis, psihiatrici, oit chartulici, oit endocrinologi, cardiologi, pulmonologi, gastroenterologi, havela, ic, bariatriuli, operația, esari, tidim, zivis, erterti burti. Icari, ci, pre, ca post-operațiul, ce-i ambavi. Moclet, rogor, scoela peri, scoare bașta, apare, este tehnologie bițuitar de bac, oveți lurata, ai ceni bolu, etape, ideu gan uitar de barat, cum da, da, drez greu, bita, la es bariatriul, chirurgia, martva, ar mulțene, upro, actolor, amoda, metabolul, chirurgia, țanu, Iseti combinațiuri operație, bi romeli, tardeba, rogorți curzi, asemenea, ați la romeli, sașoare, pascoate, susho principi, susho mușaubi, metodic, pacient, miucet, rogorți ona și ecleba, asemenea, mulți ați rigot, metabolul problem, ca să cu trebuit, meure tepis diabet. Ramdenat efecturia, metabolul, chirurgia, meure tepis diabetis tros. Sașoare, statistică, sloga datra, sașoare, tari, 80%, 80%. Pacientebs, ezleva remisia, romelitac ars celebis manze ar saqiroen preparatis mirebas. Rogor pikrobt, ratom ar gakitkhaben im raodenobit pacientebi, rodesats meore tipis shakriani diabeti zalyan bevri pacientia, tundats chven kveqanashi da es zalyan veragi daavadeba. Rodesats sheileba erti kirurgiuli charevit sabolo daimshvili. Zirtat es pacientebi chventan pikrobi, zirtat es pacientebi maints Gadian, Gedjoit, menedjire, bastavitan, endocrinologi, tanta, uko, ai adretat sa se, oro, bariatrul pacient, ai snaklibat modio, den endocrinologi, bitan, șem de cuet, tamamat modus, uko, bariatrul pacient, ai endocrinologi, ahva, uko, samo, uita, oro, pacient, ai romul sa sa meori tipis diabet, uko, teba, neta, bobruat, nenela, gadmum, samateva, kirut, uko, takra problema, ariso,
Coala, ba, meta, coala, meure tipis pacienți arăcușe de câtebit. Rătșu pro mâle moște, ba, pacienți, tână operație, bicătare, ba, upro, hangzliv, șede, guazliv, vitele daguiene. Tână omaș rai golis cum doar o să pacienți aux, ati thormit li să ne amnezi, şacria, în diabet, suco, iaris, insulin, damnu câte boliu, că preparate bici dozire ba, șeț, valat, ho, tac, didi druari, gasul, că nacle bat șede gianie, operație, tu aris, samit li să ne amnezi, că ich teba, gergerobit, misare preparate preparate tamis menedjereba am pacientebs aq zalyan kargi shedegi visats uketebt kholme am pacientebs ai tamama chegila gitkhat ro zivitati am preparatebs mireba ise ushob klinikan agar saqiroeben ras gulisqobs diabeti tipi 2 dros kirurgiuli mkornalo zan sainteresu operatsiebi aris aq aranari kavshirshi arais daushat ai rats iseti bariatro slivi ro agot kuchis dapatarovis shemtkhovashi shedegs rogor gebulobs ro tsonashi iklebs da shesabamisat tu charbi tsonis gamo iqo es meore tipis diabeta metabolur sindromis gamo es kveiteba magram ეს კონკრეტულად მეტაბოლური ოპერაციები რა როგორ გვაძლევს შედეგს აქ ხდება რომ ადრე კეთებოდა ეს ტიპის ოპერაციები რაღაც წლები 20-30 წლის და ვერ ხდებოდნენ რომ ამ პაციენტებს რატო ურეგულირდებოდა ჩაქარი მე დაიწყეს გამოკვლევა და აღმოჩნდა რომ წვრილნაწლავში ეგრეთ წოდებული ფერმენტები პროდუცირებს ინკრემენტინების სახელწოდებით აი რომლებიც არიან GLP და GIP წვრილნაწლავში ან ლივში და თეძოში გამომუშავდება და აღმოჩნდა რომ ეს ფერმენტები პასუხისმგებლები არიან ინსულინის რაოდენობის გამომუშავებაზე ხდებით ანუ ეს საკვები როდესაც ხდება ამ წვრილნაწლავში ხდება სასიგნალო გამტარი ხდება ამ ინსულინის პროდუცირება მაგრამ ჩვენ ახლა ძალიან გძელი გზის საკვები მიიღო პაციენტმა ნელი გზით წავიდა და საკმაოდ გვიან ხდება ამის პროდუცირება ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ ანუ ჩვენ ვაპატარებთ კუჩ და ამავდროულად რა რის მიღწევა გვინდა იმის მიხედვით გვინდა წონაში დაკლება და გვინდა დიაბეტის სამკურნალო თუ გვინდა ნაკლება წონაში დაკლება და გვინდა დიაბეტის კურნალობა იმის მიხედვით ხდება ამ ნაწლავის რომელი წვრილი ნაწლავის რომელი სეგმენტი აგვაქვს კუჩთან ანუ რა ხდება პირველი დეპონიზაცია ხდება პატარა კუჩის საკვები და შემდეგ ასე ვთქვათ ტრანზიტული გზით სწრაფად ხდება ეს საკვები წვრილნაწლავში ეს ფერმენტები სწრაფად აქტიურდებიან და ხდება ამ ინსულინის კონცენტრაციის სწრაფი გამომუშავება პროდუცირება და რაც უზრუნველყოფს ამ პრობლემის მოგვარებას ხდებით თუ დაუშვათ სლივის შემთხვევაში პაციენტმა დაიკლო წონაში წონის მატება წამოვიდეს პრობლემა უკან უბრუნდებათ ამ ტიპის პაციენტებს ეს პრობლემა უკან ნაკლებად უბრუნდებათ ხდები ძალიან დამაიმედებელი და აი ასეთი მექანიზმებით ხდება უბრალოდ იქ სჭირდება შერჩევა რა ზომით ვამოკლებთ ამ წვრილნაწლავს როგორი ანასტომოზი სხვადასხვა ტიპის ოპერაციები არის შედარებით მარტივი შედარებით რთული ანუ კონკრეტულ პაციენტთან ხდება ამის შერჩევა და საკმაოდ ანუ ოფიციალურად უკვე კურნალობის ერთ-ერთ მეთოდად არის ფსიქოფილოში უკვე მიღებული ეს მეორე ტიპის კურნალობის ოპერაციები. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავდა ავერსის კლინიკის გუნდიდან ძალიან საინტერესო ინფორმაციით ენდოკრინოლოგი ქალბატონი ირინა ლომთაძე და გასტროენტეროლოგი ქალბატონი მაკა ბენდიაშვილი და რა თქმა უნდა ბატონი კახა ხაჭაპურიძე ავერსის კლინიკის მეტაბოლური და ბარიატრიული ქირურგი. საკმაოდ ბევრი ინფორმაცია მივაყარეთ მე მგონი ჩვენს ნაკურებელს, მაგრამ ყველა სიტყვა რამოდენიმეჯერ უყურებთ ამ გადაცემას, იმიტომ რომ ყველა სიტყვა იყო ძალიან საჭირო თქვენთვის და ძალიან სასარგებლო. თუმცა ხაჭაპური არ ამუგზავნოთ ხო ჩვენს ნაკურებელს? დღეს ახალი წელია. აი, ბატონი კახა პირადად არ უგზავნოს, მოკლედ არც მაკა. ეს დანაშაულია ქართოს ხაჭაპური. დავიცვათ ზომიერება. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ ძველით ახალ წელს და რა თქმა უნდა, ვუსურვოთ ჯანმრთელობა როგორც ჩვენს მაყურებელს, ასევე საკუთარ თავს. გთხოვთ ჭიქით ხელში. ზომიერება ყველაფერში, ჭამაშიც, სმაშიც და საერთოდ ყველაფერში. და იმუნიტეტი ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებათ. მომავალ შეხვედრამდე.